19 ადამიანმა მიცა ხმა გადაყენების თანხმობა. დღემდე მერიასა და საკრებულოს შორის ყველანაირი ხიდი იყო ჩატეხილი, არანაირი ურთიერთობა არ იყო მიუხედავად ცდელობისა, მაგრამ ჩვენ გრძნობთ პასუხისმგებლობას, რომ ვართ ხელისუფლებაში ბორჯომის, აქედან გამომდინარე ყველაფერი უნდა ვიღონოთ და გავაკეთოთ იმის გულისთვის, რომ ჩვენი ბორჯომი იყოს უკეთესი. რაც შეეხება მომავალ ნაბიჯებს საკრებულოს ხდომის, ეს არის მოლაპარაკების და ურთიერთშეთანხმების საკითხი. ბუნებრივია, ამჯერად არ შემიძლია ხმამაღლა განვაცხადოთ თქვა ჩვენ მომავალი გეგმები, თუმცა აუცილებლად გვექნება თათბირი შევჯერდებით საერთო კანდიდატზე. თვითონ აქაც აპარატჩის იყო ძალიან რთული სამუშაო ვითარება, თანამშრომლებთან იყო დაძაბ, თვითონ ზაზა ჩაჩანიძეს ჰქონდა პიროვნული პრობლემა, პიროვნული რევანში ჰქონდა ქართულ ოცნებასთან გამოცხადებული, აი ამაში ზუსტად იჭრიტებოდა ეს დეპუტაცია. ეხლა რა მაინტერესებს, იცი? აი, ესე იგი, თურმე ჩვენში ყოფილა რეალურად დაჯდა 13 ქართული ოცნება და 6 პატრიოტთა ალიანსი. 11-დან 6-მა დაუჭირა გადადგომას. ახლა 6 13-ს რო ვერ გაუწეს და ვერ გაიტანს ვერანაირ საკითხს, ეს ხო 9-ია რა. უბრალოდ მოხდა გარიგება პატრიოტთა ალიანსს და ქართულ ოცნებას შორის ირმა ინაშვილის დავალებით და დაამხეს მებრძოლი ოპოზიციური საკრებულო. დღეს მე პროტესტის ნიშნად არ მივედი დღევანდელ ხტომაზე, იმიტომ რომ ეს იყო ქართული ოცნების და ირმა ინაშვილის დაგეგმილი სპექტაკლი ღალატი ბორჯომისა, რომ დავარქვათ პირადობით. ამაში მე მონაწილეობას არ მივიღებდი, რომ წყופיლიყავი, მივცემდი წინააღმდეგს, მაგრამ არ ღირდა ღალატის ყურება. ფაქტი ერთია, რომ ეს თკნარი სიცრუე იყო, ხელფასები ეს იყო ჩვენი მოსულის დღიდან, ანუ რაც საკრებულო შეიქმნა ოპოზიციური, იმ დღიდან ქართული ოცნება ყველა გზით, ყველა ხერხით ცდილობდა და მიიყვანა დღეს ეს კონდენციამდე, რომ როგორმე დაეშალა ეს ოპოზიციური საკრებულო და ფაქტია, ეს ძალიან კარგი პოლიტიკური ქორწინების გზა იპოვეს პატრიოტთა ალიანსთან.